საღამომშვიდობის საქმის კურსი დღის შემაჯამებელი გამოშვებით ბრუნდება ეთერში, რომელსაც ბექა ბაციკაძე გაუძღვება. საქართველოს ეროვნულმა ბანკმა TBC ბანკის სამეთოყურეო საბჭოს თავმჯდომარის მამუკა ხაზარაძის და მისი მოადგილის ბადრი ჯაფარიძის გათავისუფლება მოითხოვა. ეს გადაწყვეტილება 2 თვის ვადაში უნდა აღსრულდეს. ამის შესახებ აღნიშნულია განცხადებაში, რომელიც TBC ბანკმა ლონდონის საფონდო ბირჟაზე გამოაქვეყნა. განცხადებაში ნათქვამია, რომ ხაზარაძე და ჯაფარიძე პოზიციებს არ დატოვებენ და რომ ბანკი საკუთარ უფლებებს სასამართლოს გზით დაიცავს. ცხადია, BMG ამ თემაზე ინფორმაციას მაქსიმალურად ოპერატიულად აახლებს და დამატებით დეტალები შეგიძლიათ BMG-ს ვებ-გვერდიდან შეიტყოთ. თავის მხრივ თემაზე განცხადებას ავრცელებს ეროვნული ბანკი. ეროვნულმა ბანკმა საფინანსო სექტორისა და მხედველობის კომიტეტის 2019 წლის 13 თებერვლის ხდომაზე განხილვის შედეგად მიიღო გადაწყვეტილება TBC ბანკის სამეთოყურეო საბჭოს თავმჯდომარისა და მისი მოადგილისათვის ხელმოწერის უფლების შეჩერების თაობაზე. ამასთანავე TBC ბანკის აქციონერთა კრებას მიეცა 2 თვიანი ვადა მათი სამეთოყურეო საბჭოდან გაწვევისთვის. ამასთან ეს გადაწყვეტილება არ ეხება არც ერთი აქციონერის საკუთრებაში არსებულ წილებს ბანკში. ამ გადაწყვეტილების მიღების საფუძველია TBC ბანკის შემოწმებისას გაფიქსირებული ინტერესთა კონფლიქტის მარეგულირებელი კანონმდებლობის დარღვევის ფაქტები, რომელიც 2007-2008 წლების ტრანზაქციებს უკავშირდება. საკითხის შესწავლისას გამოვლინდა TBC ბანკის სამეთოყურეო საბჭოს თავმჯდომარისა და მოადგილის მიერ ინტერესთა კონფლიქტის მარეგულირებელი საკანონმდებლო მოთხოვნების დარღვევა, აღნიშნულია SEBIS განცხადებაში. რამდენიმე საათის წინ განცხადება გაავრცელა TBC ბანკმაც რეგულატორის მოთხოვნა უკავშირდება 2007-2008 წლების შესრულებულ კონკრეტულ ტრანზაქციებს, რომლებიც ეროვნული ბანკის მიერ კლასიფიცირდება როგორც ინტერესთა კონფლიქტის მარეგულირებელი კანონმდებლობის დარღვევა. TBC ბანკი გააგრძელებს აღნიშნულ თემაზე სასამართლო დავას. TBC ბანკი გამოიყენებს მის ხელთ არსებულ ყველა სამართლებრივ საშუალებას ბანკისა და აქციონერების ინტერესების დასაცავად. მამუკა ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძე, როგორც აქამდე საქმიანობას აგრძელებენ TBC ჯგუფის ბრიტანული ჰოლდინგის TBC Bank Groups დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარისა და მოადგილის პოზიციებზე. TBC ბანკი არის ლონდონის საფონდო ბირჟაზე განთავსებული მოწინავე საჯარო კომპანია, რომელიც წარმოდგენილია პრემიუმ ლისტინგში და პრემიუმ სეგმენტში და წარმოადგენს მსოფლიოს 5-ვე კონტინენტის ინვესტორთა და აქციონერთა ინტერესებს საქართველოში. აღნიშნული გარემოება არ იქონიებს გავლენას TBC ბანკის განვითარებაზე და სტრატეგიაზე, ნათქვამია ბანკის განცხადებაში. სხვა თემებით განვაგრძობთ საქმის კურსს. სისტრას კვლევაზე დაყრდნობით თბილისში 18 მეტრიანი ავტობუსების შემოყვანა იგეგმება. დედაქალაქის მერის კახკალაძის განმარტებით, თუ რამდენი და რა ტიპის ავტობუსი სჭირდება ქალაქს, ამის შესახებ კვლევას კომპანია სისტრა აწარმოებს. მისივე თქმით, სწორედ კვლევის შედეგად გამოვლინდა თბილისში 18 მეტრიანი ავტობუსების შემოყვანის საჭიროება. საქართველოსა და ჰონკონგის შორის თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება ამოქმედდა. შეთანხმებით საქართველოსა და ჰონკონგის შორის საქონლის თავისუფალი გადაადგილების პირობები განისაზღვრა. ახალი თაობის შეთანხმება ასევე ფარავს ისეთ თემებს, როგორიცაა საბაჟო და ვაჭრობის ხელშეწყობა, ინტელექტუალური საკუთრების უფლებები, ტექნიკური ბარიერები ვაჭრობაში, სანიტარული და ფიტოსანიტარული ზომები და სხვა. საქართველოს რეგიონში პირველი ქვეყანაა, რომელთანაც ჰონკონგმა თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება გააფორმა. ელმომშენებელი ქარხნის დასაქმებულებსა და დამსაქმებლებს შორის მოლაპარაკებებში ჯანდაცვის სამინისტროს მედიატორი ჩაერთვება. ამის შესახებ BMG-ის პროფკავშირების წარმომადგენელმა ვიტალი გიორგაძემ განუცხადა. მისი თქმით, ელმომშენებელი ქარხნის 1000-მდე დასაქმებულს კომპანიისგან 6 თვის კუთვნილი ანაზღაურება ამ დრომდე არ მიუღია. არაოფიციალური ინფორმაციით მათ ეუბნებიან, რომ კომპანიაში ფინანსური პოლიცია შესული და სწორედ ამ მიზეზით ვერ უხდიან მათ ანაზღაურებას. ამოწმებს თუ არა ფინანსური პოლიცია ელმომშენებელ ქარხანას, ამის შესახებ BMG-ის ინფორმაცია საგამოძიებო უწყებიდან გამოთხოვილი აქვს და მას მიღებისთანავე გავავრცელებთ. შრომის უსაფრთხოების ინსპექციის ხელმძღვანელი ბექა ფერაძე აცხადებს, რომ უწყების მიერ 140 საათამდე კომპანია შემოწმდა, რის შედეგადაც უმრავლესობაში უსაფრთხოების ნორმების დარღვევა გამოვლინდა. მისი განმარტებით, ძირითადად დარღვევები სამშენებლო, სამთო-მომპოვებით, სამრეწველო და ლითონის გადამამუშავებელ კომპანიებში დაფიქსირდა. მისივე თქმით, დარღვევების ნუსხა მრავალფეროვანია, თუმცა ძირითადი პრობლემა სისტემური მიდგომის არარსებობა. მისივე განმარტებით, მეორე ან მესამე შემოწმების დროს პრობლემები, როგორც წესი, გამოსწორებულია, შესაბამისად ხისტმა დამოკიდებულებამ და ახალმა რეფორმამ გაამართლა. დღის სხვა ეკონომიკური თემებით განვაგრძობთ გამოშვებას. გაზის ბაზრის ლიბერალიზაცია და დივერსიფიცირება. ეს საკითხები ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრმა გიორგი ქობულიამ პარლამენტში მოხსენებისას წამოჭრა, როდესაც გაზპრომ ექსპორტზე და ზოგადად სექტორზე საუბრობდა. რას გეგმავს საქართველოს მთავრობა ამ მიმართულებით და როდის? დავით ჯალაღონი ჩაგვეყენებს საქმის კურსში. დავით, საღამომშვიდობის. საღამომშვიდობისა. ბუნებრივი გაზის ბაზრის ლიბერალიზაცია საქართველოში 2021 წლიდან იგეგმება, თუმცა პროცესი როგორც ჩანს უფრო ადრე დაიწყება, რადგან გუშინ ეკონომიკის მინისტრმა უკვე
განაცხადა, რომ საქართველოში საჭიროა გაზის მომწოდებლების დივერსიფიკაცია და ეს საკითხი გაზპრომთან მოლაპარაკებების საგანიც არის. უფრო მეტიც, გიორგი ქობულიამ თქვა, რომ ჩვენი ქვეყანა უკვე ყიდულობს გაზს რუსეთიდან. ამ ინფორმაციის გადასამოწმებლად ჩვენ პირველ რიგში ჩავხედეთ თავად ეკონომიკის სამინისტროს მიერ დამტკიცებულ ბუნებრივი გაზის ბალანსს, სადაც რუსეთიდან გაზის მიღება დაფიქსირებული არ არის. თავად ეს ფაქტი, რომ საქართველო არ აპირებდა რუსული გაზის შეძენას, მთავრობას გასულ წელს უკვე გაცხადებული ჰქონდა. 2019 წელსაც ანალოგიური სურათია რუსეთიდან მისაღებ გაზის მოცულობებზე, ბალანსში წერია ციფრი 0. ამ დოკუმენტის მიხედვით საქართველო ბუნებრივი გაზით მხოლოდ აზერბაიჯანიდან მარაგდება. ჩვენ ეკონომიკის სამინისტროს დამატებითი განმარტებებისთვის მივმართეთ, უწყება დეტალურ ინფორმაციას ამზადებს და მას მიღებისთანავე შემოგთავაზებთ. რაც შეეხება გაზის ბაზრის ლიბერალიზაციას, ამის შესახებ ნავთობისა და გაზის კორპორაციის წარმომადგენელს ვესაუბრეთ. თემურ გოჩიტაშვილი განმარტავს, რომ პირველ რიგში ღია ბაზარი ჩვენს ქსელში ახალი მიმწოდებლების შემოსვლას გულისხმობს. თუ ჩვენ მესამე მხარის დაშვება უზრუნველყავით და გამოითქვა სურვილი მესამე მხარისგან გარდა სოკარისა გაზის მოწოდებისა, თვითოულ მომხმარებელს, მათ შორის საყოფაცხოვრებო სექტორის, მათ შორის კომერციული სექტორის უფლება აქვს თვითონ შეარჩიოს, ვისგან უნდა მიიღოს გაზი. და გასადენის მფლობელი იქნება ეს გაზის ტრანსპორტირების კომპანია თუ დისტრიბუციის სექტორის მფლობელი, სოკარი ან ყაზტრანგაზი, ვალდებულია ყოველგვარი დიფერენციაციის გარეშე გაატაროს ნებისმიერი მომწოდებლის გაზი. ცხადია, როცა კორპორაციის წარმომადგენელი ამბობს, რომ ნებისმიერი წყაროდან შეიძლება მომხმარებელს გაზის შეძენა, აქ მათ შორის რუსული გაზიც იგულისხმება, თუმცა ამ მომწოდებლის ღია დაშვება საქართველოში რა რისკები აქვს, თუნდაც 2006 წლის ენერგეტიკული ემბარგოს გათვალისწინებით თავი რომ დავანებოთ ოკუპირებულ ტერიტორიებს, ამის შესახებ განმარტებები ეკონომიკურ პოლიტიკაზე ვინც აგებს პასუხს, მათი პრეროგატივაა. ბაზრის ლიბერალიზაციის შედეგად კი მართალია საქართველოში ენერგო უსაფრთხოების გამტკიცებას ელოდებიან, თუმცა საწყის ეტაპზე სავარაუდოდ გაზის ფასი გაიზრდება. ეს განსაკუთრებით დერეგულირებულ სექტორს ეხება, როგორც იცით, სემეკი ტარიფებს მხოლოდ საყოფაცხოვრებო აბონენტებისთვის ადგენს. ქვეყნისთვის ეს ძირითადი საშუალებაა ბაზრის დივერსიფიკაციის, რის საფუძველზედაც გაიზრდება ქვეყნის ენერგეტიკული უსაფრთხოება. რაც შეეხება მომხმარებელს, დერეგულირებულ სექტორში, როგორც აღნიშნე, მოხდება ფასების დარეგულირება კონკურენციის საფუძველზე, შეიზღუდება ყოველგვარი მონოპოლისტური მიდრეკილება რომელიმე მომწოდებლის, რისკია გარდამავალ ეტაპზე არარეგულირებად სექტორში, ეს არ ეხება საყოფაცხოვრებო სექტორს და სოციალურ სექტორს, რაღაც მომენტში შეიძლება ფასები გაიზარდოს კიდევაც. მანამ თქვათ სხვა ახალი მომწოდებლები შემოვლენ ბაზარზე, მაგრამ საბოლოოდ ფასს განსაზღვრავს კონკურენცია. რა ხდება იმ შემთხვევაში, თუ ღია ბაზრის პირობებში რომელიმე კომერციულ მომხმარებელს გარკვეული მიზეზების გამო მომარაგება შეუწყდა. აქ უკვე როგორც თემურ გოჩიტაშვილი განმარტავს, ბაზარზე საჯარო ანუ ბოლო იმედის მომწოდებელი იმუშავებს, რომელიც მსგავს რისკებს გადააზღვევს. ამას ქვია ბოლო იმედის მიმწოდებელი, რომელიც გამოვლინდება ტენდერის საშუალებით და სახელმწიფო მისცემს მას უფლებას. ამისთვის, რა თქმა უნდა, გარკვეული ანაზღაურებაც უფრო მეტი ეღირება მისი გაზი ეს, რომელსაც დამატებით მიაწვდის, მაგრამ ეს გათვალისწინებულია და მინიმუმამდე შემცირებულია ასეთი რისკი. ბუნებრივი გაზის თავისუფალ ბაზარზე მოცულობების გაყიდვა დაახლოებით ბირჟის ფორმატში უნდა მოხდეს. ეს სქემა ჯერ დამუშავების ეტაპზეა. მანამდე საქართველოს გაზპრომთან ახალი ხელშეკრულება აქვს გასაფორმებელი და როგორც ცნობილია, ეკონომიკის სამინისტროს საქართველოსთვის პირობების გაუმჯობესების იმედი აქვს. გიორგი ქობულიას ინფორმაციით მოლაპარაკებები 2-3 კვირაში დასრულდება. ვექა. მადლობა დავით ჯალაღონიას, განვაგრძობთ საქმის კურს ბანკებთან მოლაპარაკებას უფრო მეტი დრო დასჭირდა, ვიდრე ხელშეკრულებაში იყო ჩადებული. ამის შესახებ განცხადება BMG-თან ანაკლისის განვითარების კონსორციუმის ხელმძღვანელმა ლევან ახვლედიანმა გააკეთა. მისი თქმით, ფინანსური ხელშეკრულების წარდგენა მთავრობის წინაშე 1 წლით გადაავადეს, მიზეზი კი საფინანსო ინსტიტუტებთან განხორციელებული მოლაპარაკებები იყო. შეგახსენებთ, საქართველოს რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრმა მაია წკიტიშვილმა რამდენიმე კვირის წინ განაცხადა, რომ ანაკლისის პორტის მშენებელს ანაკლისის განვითარების კონსორციუმს ფინანსური ხელშეკრულების წარდგენის ვადა გაუხანგრძლივდა. 4 ასე თქვა საფინანსო ინსტიტუტთან ლაპარაკის და მათთან მოლაპარაკება და არის ძალიან კომპლექსური.
ეს ძალიან რთული პროცესი არის. ჩვენ ეს პროცესი ოდნავ დაგვიანებით დავიწყეთ, სანამ მათ დავარწმუნებთ, რომ ეს პროექტი, ასე ვთქვათ, კომერციულად გამართლებული იქნებოდა და ასე ვთქვათ, პოლიტიკურადაც ხარდაჭერილი. მაისში მოხდა მანდატებზე ხელის მოწერა. მაისიდან მოყოლებული ჩვენ აქტიურად ყოველდღიურ რეჟიმში ვმუშაობთ ამ ბანკებთან, რომ მათ ყველა ის პროცედურა, რომელიც არის მათთვის აუცილებელი იმისთვის, რომ საბოლოო, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილება მიიღონ, ეს გავიაროთ. ეს პროცესი უფრო გრძელია, იმიტომ რომ პროექტი გარკვეულად კომპლექსურია და უფრო მეტი დრო დაჭირდა, ვიდრე ეს იყო თავიდან, ასე ვთქვათ, ჩადებული ხელშეკრულებაში. ამ ფორმით იზები ინვესტორებისთვის სასურველი პლატფორმა არ არის. ამ შინაარსის განცხადება BMG-სთან ფროთის თიზის დირექტორმა დავით ებრალიძემ გააკეთა. მისი თქმით, პრობლემა კვლავ მოქმედი კანონმდებლობაა და ამ დროისათვის მუშაობა მთავრობასთან მიმდინარეობს. ჩვენ საუბრობთ ფათ თიზებთან მიმართებაში პრობლემებზე, ეს ეხება არა მარტო ფოლდს, შესაბამისად კანონმდებლობები ეხება ყველა თიზს, ამაში შეიძლება გარკვეული შედეგი იქონიოს ქვეყნის ფისკალურ ეკონომიკაზე, შესაბამისად საჭიროებს საკმაოდ სწორ მიდგომა. არის ეს შეზღუდვები, რომელიც დაკავშირებულია, თქვათ, იმაზე, რომ არ შეიძლება ეს თიზის ტერიტორიები გამოყენებული იქნეს როგორც გამტარი ზონები, ანუ არსებობს მხოლოდ ორი, ასე ვთქვათ, რეჟიმი, ეს არის იმპორტ-ექსპორტი და ჩვენ ვცდილობთ, რომ დაემატოს სამი ასე ვთქვათ რეჟიმი, რაც იქნება ის, რომ თიზების გავლით მოხდეს კონკრეტული თქვათ პროდუქციის ექსპორტი უცხოეთში თუ მისი იმპორტი, შესაბამისად ეს ორი საკითხი ჩემი გადმოსახედიდან არის მთავარი, რომელზეც ჩვენ უნდა ვიყოთ ორიენტირებული ამ ეტაპზე. ხმის შემხშობ აპარატურას თუ კლუბები შეიძენენ, ბევრ მათგანს დახურვა მოუწევს. ასე ეხმაურება ბასიანის ერთ-ერთი დამფუძნებელი ზვიად გელბახიანი ხმის დამხშობი აპარატურის სავარაუდო რეგულაციას. მისი განმარტებით მსგავსი პრაქტიკა სხვადასხვა ქალაქში არსებობს, თუმცა იქ ხარჯებს საკუთარ თავზე მუნიციპალიტეტი იღებს. ზვიად გელბახიანის განმარტებით ბოლო პერიოდში სახელმწიფოს მხრიდან მსგავსი სივრცეები მხოლოდ დაშინების და ზეწოლის ობიექტი ხდება და კარგი იქნება თუ ეს პრაქტიკა შეიცვლება. Dunkin' Donuts საქართველოს ზარალზეა. McDonald's-ის და Wendy's-ის მსგავსად 2017 წელი Dunkin' Donuts-აც ზარალი დაასრულა. კომპანიის მიერ გამოქვეყნებული ფინანსური ანგარიშგების მიხედვით რესტორნების ქსელმა 6,287,841 ლარის ზარალი განიცადა. 2016 წელი კი Dunkin'-მა 10 მილიონზე მეტი ლარის ზარალი დაასრულა. საქართველოში Dunkin' Donuts-ის ფრანჩაიზის მფლობელია კომპანიას აქციო საზოგადოება D&B საქართველოს 2017 წლის ფინანსური ანგარიშგების მიხედვით Dunkin' Donuts-ის მთლიანი შემოსავალი 18.3%-ით გაიზარდა და მან 9 მილიონ ლარზე მეტი შეადგინა, თუმცა შემოსავლების ზრდა ხარჯების დასაფარად არასაკმარისი აღმოჩნდა და კომპანიამ წელი ზარალი დაასრულა. აჭარა ჯგუფი კახეთში ეგრეთ წოდებული farm to table კონცეფციის სასტუმროს ააშენებს. ამის შესახებ BMG-ის კომპანიის აღმასრულებელმა დირექტორმა ვალერი ჩეხერიამ განუცხადა. მისი თქმით, ეს იქნება კონცეფცია, რომელიც სტუმრებს საშუალებას მისცემს, თუნდაც ცოტა ხნით იცხოვრონ ფერმერის ცხოვრებით და თავად დაკრიფონ მოსავალი, რომელთაც მათთვის სასურველ კერძს მოიმზადებენ. ამასთან, როგორც ჩეხერია ჩვენთან საუბარში აცხადებს, სასტუმრო კახეთში უდაბნოს ტერიტორიაზე აშენდება, სადაც კომპანიას პროექტ უდაბნოს ფარგლებში ნუშის ბაღები აქვს გაშენებული. ჯერ პროექტი მზად არაა, თუმცა 2020 წლის ბოლოს სასტუმრო უკვე გვექნება კახეთში უდაბნოს ტერიტორიაზე აცხადებს ჩეხერია. ინფორმაციისთვის ცოტა ხნის წინ აჭარა ჯგუფმა ნიუ-იორკში სასტუმრო რუმსის გახსნაც დაანონსა. კომპანია NCC საქართველოში ნუშის ბაღების გაშენება დაიწყო. ბრიტანული ინვესტიციით სიღნაღის რაიონში ნუშის ბაღი 20 ჰექტარზე უკვე გაშენდა. 2022 წლისთვის კი ბაღი 350 ჰექტარ ტერიტორიას დაიკავებს. საინვესტიციო პროექტის ჯამური ბიუჯეტი 5 მილიონ ლარს აღემატება. ინვესტორებს საკონსულტაციო მომსახურება კომპანია Agro Solution-მა გაუწია, მათ შორის დაეხმარა მიწის მოძიებასა და სანერგე მეურნეობასთან კომუნიკაციაშიც. მათი ჩართულობით მოხდა სარწყავი სისტემის კომპანიის შერჩევა და წვეთოვანი სარწყავი სისტემის დაგეგმარება. ამჟამად საკონსულტაციო კომპანია ზედამხედველობას უწევს NCC-ის ბაღის აგროტექნიკურ ღონისძიებებს და მცენარეთა დაცვის სამუშაოების შესრულებას. იმაჩნია, რომ საქართველოს მსოფლიო ბაზრისთვის მზის პანელების წარმოების პოტენციალი აქვს. ამის შესახებ საქართველოში გერმანიის ელჩმა ჰუბერტ კნირშმა განაცხადა. მისი თქმით, გერმანული მხარე საქართველოში ინვესტიციების განხორციელებას გააგრძელებს. თუ ეს პროექტი საქართველოში განხორციელდება, ვფიქრობ, იქნება იმის ნიშანი, რომ აქ ყველაფრის წარმოებაა შესაძლებელი, განაცხადა ელჩმა. ინფრასტრუქტურის მშენებელთა ასოციაციამ ახალი წევრი კომპანიები წარადგინა, რომლებმაც საკუთარი კომპანიების საქმიანობის შესახებ აუდიტორის წინაშე ისაუბრეს. ზოგადად გაფართოების კუთხით, ასევე სექტორის წინაშე არსებული გამოწვევების დაძლევის მიმართულებით. რა გეგმები აქვს ასოციაციას 2019 წელს?
ანისა ბახტარიშვილი ასოციაციის ხელმძღვანელი საუბრებს საქმის კურსის ეთერში საღამოშტოდ ხოლმე მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. დასაწყისში მინდა კითხო დღეს რა შეიძლება ითქვას ასოციაციაზე დღიდან დაარსებისა მოკლედ რომ გითხრათ რა გზა გაიარეთ და დღეს რა ძალას წარმოადგენთ. 2015 წელს ასოციაცია მშენებელთა ასოციაცია დააფუძნა ძირითადად საგზაო და წყალგაყვანილობა წყალრინების მიმართულებით მომუშავე 15 კომპანიამ. დღეს კი ვართ უკვე 47 ორგანიზაცია, რომელიც ფაქტობრივად მთელ სპექტრს აერთიანებს სამშენებლო სექტორის, როგორც სამშენებლო მიმართულებით ყველა მიმართულებით მომუშავე კომპანიები, მათ შორის ინოვაციური ტექნოლოგიებით სერვისის მიმწოდებელი კომპანიები, ასევე სამშენებლო მასალების მწარმოებელი და იმპორტიორი კომპანიები, მძიმე ტექნიკის დილერი და გაქირავებაზე ორიენტირებული კომპანიები, საექსპერტო ორგანიზაციები და ასევე ყავს ასოცირებული წევრების სახით ისეთი არასექტორული წევრები, რომელთაც საქმიანობაც ეხმარება ოპერირებაში, რა თქმა უნდა, სამშენებლო სექტორის და მათი მიზანიც არის სამშენებლო სექტორის გაძლიერება ფაქტობრივად. რაც შეეხება ახალ კომპანიას პრეზენტაციას, რომელზეც კი ვისაუბრებთ ცოტა მოგვიანებით, მაგრამ ახალი კომპანიები ვინ არიან, ვინც შემოუერთდა ასოციაციას და მათი მიღებით, ასე ვთქვათ, როგორ გაძლიერდა ასოციაცია, რა სარგებელს მიიღებს. 2018-ში მხოლოდ შემოგვერთდა 17 ახალი ორგანიზაცია, ამ ეტაპზე წინა კვირას ჩვენ გავაკეთეთ 9 მათგანის პრეზენტირება სხვა წევრებისათვის, რათა უკეთ გაგვეცნო მათი საქმიანობა. ძირითადად ასე ვთქვათ, მიმართულებების მიხედვით რომ დავყოთ, ესენი არიან როგორც სამშენებლო კომპანიები და ჩამოვთვლიდი რამდენიმე მათგანს, ეს არის კომპანია მამისონი, რომელიც საკმაოდ დიდი ხანია ინფრასტრუქტურული პროექტების ფართო სპექტრს ახორციელებს. კომპანია MOL Group-ი ორიენტირებული ჰორიზონტალური ბურღვითი სამუშაოების წარმოებაზე, ორივე მათგანის წარდგენის საშუალება ჩვენ თქვენს ეთერში გქონდა. კომპანია Planet Perfecto, რომელიც მოხმარებელს თავაზობს კერძო პროექტების შესრულებას, როგორც კერძო სახლები, ასევე კომერციული ობიექტები, ასევე მასალების წარმოების კუთხითაც გვაქვს საინტერესო გაფართოება. კომპანია GRC, რომელიც ფაქტიურად სრული ასორტიმენტის სამშენებლო მასალებს, მათ შორის ენერგოეფექტურ მასალებს თავაზობს მოხმარებელს. ფოლადის სახლი, რომელიც ფაქტიურად 20 წელზე მეტია, რაც ლითონის მიმართულებით მუშაობს და აქაც არაპროფილური კომპანიები. არაპროფილური კომპანიების სახით ჩვენ დღეს ამ ეტაპზე წარვადგინეთ ორი კომპანია. ეს არის კომპანია Alpha, რომელიც ფაქტობრივად თავისი ოპერირებით დაწყებული უბედური შემთხვევის დაზღვევიდან დასრულებული საბანკო გარანტიებით სთავაზობს ასოციაციის წევრებს და სხვა სამშენებლო კომპანიებს მომსახურებას და Liberty Bank-ი, რომელიც გეცოდინებათ, რომ რებრენდინგის შედეგად კიდევ უფრო ასე ვთქვათ, დიდი ორიენტაცია აქვს აღებული კორპორატიული სექტორის მომსახურებას და რა თქმა უნდა, სამშენებლო სექტორთან მიმართებითაც აქვს საკუთარი გეგმები. ერთ კომპანიასაც დავამატებდე, ეს არის UG Invest-ი, რომელიც უკრაინულ ქართულ გაერთიანებას წარმოადგენს და ინოვაციური ტექნოლოგიებისა და მასალების წარდგენით, ასე ვთქვათ, ახორციელებს ინფრასტრუქტურული პროექტების მხარდაჭერას. ჩვენ ასევე წარვადგინეთ კომპანია Saga, რომელიც ფაქტობრივად ერთი წელია უკვე ჩვენი წევრია, თუმცა ეხლა ასე ვთქვათ, მოხდა მათი პრეზენტირება. Saga-ც არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი აქტორი გათბობა, გაგრილება, ვენტილაციის სისტემების მიმართულებით ბაზარზე. ანუ ძალიან საინტერესო, ასე ვთქვათ, შემადგენლობა იკვრება უკვე. კი ბატონო, რაც შეეხება თავად ასოციაციას და პლატფორმას, აი რომ ახსნათ რა პლატფორმაა ის კომპანიებისთვის, წევრი კომპანიებისთვის, რომელიც ერთიანდებიან ასოციაციაში, რა ტიპის როგორ მუშაობთ, ასე ვთქვათ, უწყებებთან, სხვადასხვა უწყებებთან არის შეხვედრები, თქვენ ბოლო პერიოდში თქვათ აქტიური შეხვედრები იყო ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან, სადაც ტენდერების შესაძლებლობა საუბარი, თქვენ ესწრებოდით და ცხადია კომპანიები, რომლებიც კონტრაქტორები არიან, თქვათ სამინისტროსი არიან თქვენი წევრებიც, ხო, რა პლატფორმაა ის და რა მუშაობის პრინციპზეა დაფუძნებული? პირველ რიგში ვიტყვი, რომ აი სწორედ იმიტომ ვაკეთებთ ახალ წევრებზე ამ ხელა აქცენტს და გაძლიერება ამიტომ არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი, რომ იგივე თუნდაც თითოეული ახალი წევრის შემოსვლით ჩვენ გვემატება სექტორში და მომიჯნავე სექტორებში ცოდნა და გამოცდილება. ჩვენ ხვდებით კიდევ უფრო ძლიერი აქტორი ეკონომიკაში, დოულათის შექმნის თვალსაზრისით და კიდევ უფრო მეტი დასაქმებული ადამიანი გვიდგას უკან. და რაც თავარია, კიდევ უფრო მეტი რესურსი გვიჩნდება საკანონმდებლო სხვა ტიპის ინიციატივებზე მუშაობისას და უფრო ძლიერი ხმა ვართ. რა თქმა უნდა, ჩვენ მუშაობთ როგორც სამთავრობო დაწესებულებებთან, ასევე სხვა კერძო კომპანიებთან და მთავარი მიზანი რაც არის, ეს არის სექტორის გაჯანსაღება.
კონკურენციის, ჯანსაღი კონკურენციის, თანამედროვე სტანდარტების, ახალი ტექნოლოგიების შემოტანის და ყველა იმ მიმართულების თვალსაზრისით, რაც პრიორიტეტულად ჩვენი წევრების მიერ არის დასახელებული და ბუნებრივია საერთო ჯამში სექტორის განვითარებას უწყობს ხელს. რაც შეეხება შეხვედრებსა და დღევანდელ გამოწვევებს, პრინციპში ძირითადი მესიჯი და ძირითადი ასე ვთქვათ პრობლემატიკა, რაც ბოლო საერთო კრებაზე ჩვენმა წევრებმა დააყენეს, არის ის, რომ ფაქტობრივად 57-ვე წევრი თანხმდება, რომ ძირითადი სამუშაო ჩვენ დღეს გვაქვს სახელმწიფო შესყიდვების სისტემასთან მიმართებით, რომელსაც მიიჩნევენ, რომ საკმაოდ ხისტია დღეს კონტრაქტორისთვის, ვინაიდან ორიენტირებულია მხოლოდ ფასზე და სანამ ამას გავაგზავნებთ თან საუბარს, ჩვენ მე რამდენჯერმე ვახსენე შეხვედრა თქვენს ახსენეთ, შეგვიძლია მოვისმინოთ შეფასება თქვენი ერთ-ერთი წევრის კომენტარი და შემდეგ დავუბრუნდეთ უკვე თემაზე საუბარს. შევჯერდით იმაზე, რომ აუცილებლად უნდა ველაპარაკოთ სახელმწიფოს, უწყებებს, მთავრობას იმ მნიშვნელოვან და პრიორიტეტულ საკითხებზე, რომელიც მიგვაჩნია, რომ ამ სექტორისთვის არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი. უნდა გადავიდეთ აუცილებლად შედეგზე და мотивაციაზე ორიენტირებულ პოლიტიკაზე, რაც მოიცავს რამდენიმე მნიშვნელოვან საკითხს, მათ შორის ალტერნატიული წინადადების შეთავაზება, რაც ხელს შეუწყობს ახალი ტექნოლოგიების განვითარებას, ეკონომიას, ეს თქვა იგივე პროექტის ეკონომიას, იგივე უფრო მაღალი ხარისხით შესრულებას პროექტის და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ფუნდამენტური საკითხები ჩვენი სექტორისთვის, ესე ვთქვათ. განვაგრძობთ საუბარს ანის აბახტარიშვილთან ერთად. გამოწვევები, რომელზეც თქვენ ახლა საუბრობდით, ჩვენ მოვისმინეთ ასევე შეფასებები თქვენ ერთ-ერთი წევრის შესყიდვების ნაწილში. თქვათ კომპანიების ნაწილი მე მახსოვს რამდენიმე დღის წინ ესეც შეხვედრა იყო, ამბობდა, რომ კი, ნაწილობრივ გამოსწორებული შესყიდვების ნაწილში, რომ ან ბოლომდე აქცენტი არ კეთდება ფასზე, მაგრამ მაინც გადამწყვეტი არის ფასი შესაბამისად ეს არის დამაზარალებელი როგორც მათთვის, ასევე სახელმწიფოსთვის, რომელიც უკეთავს ამ სამუშაოებს. აი რა გზები არსებობს, აი კომუნიკაციის პირობებში რა ხდება ხოლმე ამ შეხვედრებზე და რა გამოსავალია? პრინციპში ახლა საკანონმდებლო რეგულაციების ძალიან დეტალებში ვერ შევალთ დღევანდელ ფორმატში, თუმცა ძირითადი ლაიტმოტივი, რაც არის ჩვენი დამოკიდებულების და რასაც დეტალურად უფრო იმედია თქვენს ეთერშიც და რაც თავარია ეკონომიკისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროებთან ერთად გავივლით და ამაზე ვიმუშავებთ. ეს არის мотивაციაზე და შედეგებზე დაფუძნებული შესყიდვები. რას ნიშნავს ეს? ეს არის სისტემა, როდესაც შემსყიდველსა და მიმწოდებელს შორის სამართლიანად ხდება ეკონომიის საფუძველზე გამოვლენილი თანხების გადანაწილება. ეს არის სისტემა, როდესაც მიმწოდებელს აქვს мотивაცია, რომ შემოიტანოს თანამედროვე ტექნოლოგიები, თანამედროვე მასალები და ინოვაციები. აქვს мотивაცია გააიაფოს პროექტი და არა პირიქით. სამწუხაროდ დღევანდელი სისტემა მთელ რიგ შემთხვევებში ამის мотивაციას არ გვაძლევს. და რაც თავარია, განახორციელოს პროექტი უფრო ეფექტურად, სწრაფად, თანამედროვე სტანდარტებზე დაფუძნებით. თავარი რეალურად ეს არის мотивაციის გაჩენა, რომელზეც გვინდა რომ ჩვენ ვიმუშაოთ სახელმწიფო სტრუქტურებთან. იმედია, რომ ეს სამუშაო პროცესი მაქსიმალურად ჩქარად დასრულდება, 2019 წელს მაინც, რომ შესაბამისად იყოს კონკრეტული შედეგები და ამაზე ვისაუბროთ. დიდი მადლობა ანის აბახტარიშვილი იყო საქმის კურს ეთერში, მადლობა ამის გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენ ვასრულებთ გამოშვებას, ხვალ ტელევიზიის ეთერში უკვე ანალიტიკა გელით. მადლობა ყურადღებისთვის. საქმის კურსი ორშაბათამდე გემშვიდობებათ. ნახვამდის.